საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებელი ზურა ცერცვაძე სოფელ დურევის მოსახლეობაში ხვდა. მოსახლეობამ გამგებელი 8 წლიან მოქმედებაში დაადანაშაულა. ადგილობრივების განცხადებით გამგებელმა სოფლის პრობლემების შესახებ დღემდე არაფერი იცის. თუმცა ცერცვაძე მოსახლეობას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პროგრამა გააცნო. მე რაიონის გამგებელიდან. ძალიან კარგად მახსოვს მე, როცა გამგებელი გავხდი დურაში ვერ ამოვდიოდი. საერთოდ გზა არისო, კვალი არისო. ეს გზა რაც მე გამგებელი ვარ, ორჯერ გავაკეთეთ, მაგრამ ეს არ არის კაპიტალურად გაკეთებული გზა, ეს არ არის ასფალტიანი გზა, რომ ამას არ დაჭიდეს კიდე გაკეთება, ამას კიდე ჭიდება გაკეთება და მე ვამბობ, რომ ამ გზას კიდე შევავლებ ჩვენ და გავაკეთებთ, ისე რომ მოსახლეობა მიაროს ამ გზაზე. გასული 4 წლის მანძილზე გაკეთება, რა შეგვიძლია, რა არ არის, ეს ამტომის არაღაც არ მარშუტკარო, მივიდეთ და მოვიდეთ, სად ვიქირავთ ყველები მანქანები და ისე მოვიტანოთ და მივიდეთ 18 მექანება, ეს დათოდავა არ არის. ჩვენ სოფლად არ წერი ვართ ახლა. I'm going to go to the house.